გამარჯობა ბავშვებო. დღეს პარასკევია, მე შორე ნამასწავლებელი ვარ და ჩვენ ვიწყებთ აორი დონის ქართული ენის გაკვეთილს, რომელიც განკუთვნილია არაქართულენოვანი სკოლების მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე და მერვე კლასის მოსწავლეებისთვის და ასევე იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ქართულ ენას უკვე ფლობენ აერთ დონეზე. გვიყურეთ და ერთად ვისწავლოთ. გავიხსენოთ წინა გაკვეთილი. ჩვენ წინა გაკვეთილზე ვისაუბრეთ ხასიათზე. განწყობაზე. Რა არის განწყობა? გვახსოვს? განწყობა არის ადამიანის ემოციური მდგომარეობა. ხასიათზე რა მოქმედებს? გვახსოვს? ხასიათზე ბევრი რამ მოქმედებს. თბილი სიტყვები, შექება, კომპლიმენტები. ჩხუბიც მოქმედებს ხასიათზე, ოღონდ ცუდად მოქმედებს. ასევე მოქმედებს ამინდი. თქვენ როგორ ფიქრობთ? ახლა მე როგორ ხასიათზე ვარ? მე კარგ ხასიათზე ვარ. მე მოწყენილი არა ვარ. მე ცუდ ხასიათზე არა ვარ, რადგან თქვენთან ერთად ვარ და ერთად ვსწავლობთ ქართულ ენას. როგორი შეიძლება ბავშვებო იყოს ადამიანი? გაბრაზებული, მხიარული, მოწყენილი, სევდიანი. ხო შეიძლება ასეთი იყოს. როგორი ხასიათის ადამიანები ვიცით? მტკიცე ხასიათის, რბილი ხასიათის, მკაცრი. ვიცნობთ ხომ ასეთ ადამიანებს? მე კარგი ხასიათი მაქვს, მაგრამ ცოტა მკაცრი ვარ. გახსოვთ ხომ ბავშვებო? დღეს ჩვენ ვისაუბრებთ დავითზე. დავითი ხომ გვახსოვს? წალკაში რომ ცხოვრობს დედასთან ერთად, ცისფერი თვალები რომ აქვს და ქერათმა, პუტკუნა რომ არის და ნამცხრები რომ უყვარს. გახსოვთ ხომ დავითი? დავითს დაბადების დღე აქვს. თქვენ როდის გაქვთ დაბადების დღე? მე დაბადების დღე მაქვს შემოდგომაზე, 7 ოქტომბერს. მომწერეთ აუცილებლად თქვენ როდის გაქვთ დაბადების დღე. დავითს დაბადების დღე აქვს ორ შაბათს. მან გადაწყვიტა დაპატიჟოს მარიანა, კრისტინა და ნუნუ. ნუნუ ხომ გვახსოვს ბავშვებო? დმანისში რომ ცხოვრობს დედასთან, მამასთან და ბებიასთან ერთად. მოდი ერთად წავიკითხოთ ტექსტი, როგორ დაპატიჟა ნუნუ, მარიანა და კრისტინა დავითმა. აბა წავიკითხოთ. ალო, ნუნუ, როგორ ხარ? ორშაბათს სტუმრად გეპატიჟები. დაბადების დღე მაქვს. გმადლობ დავით. აუცილებლად მოვალ სტუმრად. რით მოხვალ? ავტობუსით მოვალ. მარიანა და კრისტინა დაპატიჟე? დიახ, ახლავე დავურეკავ. ისინი ახლა დმანისში არიან. მე ვეტყვი რომ დაპატიჟე. ერთად ჩამოხვალთ წალკაში? დიახ, ავტობუსით ჩამოვალთ. ერთად დავსხდებით და მხიარულად ვიქნებით. ავტობუსი დილის 8 საათზე გამოვიდა დმანისიდან. მე ფანჯარასთან ვზივარ, თქვენ უკან დასხედით, თქვა მარიანამ. ხომ გახსოვთ? მარიანას მტკიცე ხასიათი აქვს. კარგი, მე და კრისტინა უკან დასხდებით. უპასუხა ნუნუ. ნუნუს რბილი ხასიათი აქვს. წალკაში თბილი ამინდია. დავითის დედამ ხინკალი მოხარშა. გოგონებმა ტორტი გააკეთეს. სუფრა დავითმა გაშალა. მაგიდიდან ერთი ჭიქა გადმოვარდა და გატყდა. კიდევ კარგი, ერთი ჭიქა გატყდა და ჭიქები სულ არ დაიმტვრა. თქვა დედამ. დავითის დედა პოლიციელია, მაგრამ მკაცრი არ არის. მას კარგი ხასიათი აქვს. აბა წავიკითხოთ, გაგრძელება რა ხდება მერე ბავშვებო? დიდი თეფშები მოიტანე მარიანა. სად არის? დიდი თეფშები კარადაში აწყვია. ერთ კვირაში ნინო წმინდაში ჩამოდი გეპატიჟებით. ნუნუც ჩვენთან იქნება. დაპატიჟა დავითი კრისტინამ. აუცილებლად ჩამოვალ. გაუხარდა დავითს რომ სტუმრად დაპატიჟეს. დაპატიჟება ხომ ვიცით ბავშვებო? სტუმრად რომ გეძახიან. მოდი ჩემთან სტუმრად გეპატიჟები. თუ თქვენ დამპატიჟებთ თქვენს დაბადების დღეზე, მე აუცილებლად მოვალ. ახლა სანამ დავითი ნინო წმინდაში გაემგზავრება სტუმრად, ალბათ ავტობუსით წავა, მანამდე ჩვენ ვისაუბროთ გრამატიკაზე. როგორ ფიქრობთ, გრამატიკა ძნელია? არა, გრამატიკა ძნელი არ არის. სულ მხიარულად და თამაშ-თამაშით ვისწავლით. ახლა კიდევ ერთხელ მინდა შევხედოთ ჩვენ ტექსტს, რომელიც ერთად წავიკითხეთ და დავაკვირდეთ. შევხედოთ ტექსტს. აბა, ფანჯარასთან ვზივარ, ნახეთ ბავშვებო? თქვენ დასხედით. მე ვზივარ. თქვენ დასხედით, თქვა მარიანამ.
დავაკვირდეთ, ვსივარ, დასხედით. Კარგი, მე და ქრისტინა დავსხდებით. Უპასუხა ნუნუ. Კიდე დავაკვირდეთ ამ სიტყვას. Ჭიქა გატყდა. Ერთი ჭიქა გატყდა. Ჭიქები სულ არ დაიმტვრა. Ხედავთ ბავშვებო? Ბავშვებო, გვახსოვს ხომ რიცხვი? Მხოლობითი და მრავლობითი. Ხომ გვახსოვს? Მაგალითად, წერ წერთ. Ჭამ ჭამთ. Ვაკეთებ ვაკეთებთ. Ქართულ ენაში არის ისეთი ზმნა და ასეთი 15-ია, 15 ზმნა, რომელიც მხოლობით რიცხვში ერთი სიტყვა, მრავლობით რიცხვში სხვა სიტყვა. Დღეს ჩვენ რამდენიმე ასეთ ზმნას ვისწავლით და ერთად დავაკვირდეთ, ერთად დავიმახსოვროთ. ასეთ ზმნებს რიცხვში მონაცვლე ზმნები ქვია. Ანუ ისინი იცვლებიან რიცხვში, მხოლობითში ერთი სიტყვა, მრავლობითში მეორე სიტყვა. Შეიძლება თქვენ ეს სიტყვები უკვე იცით. Აბა ერთად წავიკითხოთ და მე მომწერეთ. იცოდით თუ არა? შევხედოთ ფოტოს. მოსწავლე მერხთან ზის. ერთი მოსწავლე ზის. მოსწავლეები მერხებთან სხედან. ნახეთ როგორ შეიცვალა სიტყვა ზის. ერთი სხედან მოსწავლეები. ანუ სხვა სიტყვაა ზის, სხვა სიტყვაა სხედან. მასწავლებელი ხომ გეუბნებათ კლასში? დასხედით ბავშვებო. ხომ გეუბნებათ? ზიან არასწორია, სხედან სწორია. მე მგონი ეს სიტყვა თქვენ იცით. ახლა ვნახოთ მეორე ზმნა. შეხედეთ, აბია. ვაზს მტევანი აბია. ერთი მტევანი აბია. აბა როგორ იქნება მრავლობით რიცხვში? ასხია. ვაზს მტევნები ასხია. აი ხედავთ, ერთი მტევანი არ არის. აბია ასხია. ერთი აბია, მტევნები ასხია. ჩავიწეროთ ბავშვებო ეს სიტყვები და დავიმახსოვროთ, რადგან ბევრი არ არის ასეთი ზმნა. შევხედოთ ბურთი. ერთი ბურთი მოედანზე გდია, ერთი. მაგრამ ბურთები ყრია. ერთი გდია, ბურთები ყრია. ხედავთ ხომ, სულ სხვა სიტყვაა მრავლობით რიცხვში. ამიტომ ეწოდება რიცხვში მონაცვლე ზმნა. ხედავთ, გრიპმა ქათამი მოკლა, ერთი ქათამი. მაგრამ გრიპმა ქათმები დახოცა. სულ სხვა სიტყვა მოკლა, დახოცა. მიხვდით ხო ბავშვებო? ანუ ქათმები მოკლა არასწორია, ქათმები დახოცა. აბა შევხედოთ, ეს ჭიქა რომ გატყდა წალკაში, დავითს რო გაუტყდა. ერთი ჭიქა გატყდა, მაგრამ ჭიქები ნახეთ დაიმტვრა. სულ სხვა სიტყვა. დედამ როგორ თქვა? კიდევ კარგი, ერთი ჭიქა გატყდა და ჭიქები სულ არ დაიმტვრა. გვახსოვს ხომ ტექსტიდან? ახლა შევხედოთ კიდევ აი ასეთ ზმნას. თაროზე ერთი წიგნი დევს, ერთი. მაგრამ თაროზე წიგნები აწყვია. დევს, აწყვია. ერთი დევს და წიგნები აწყვია. კიდევ ერთხელ ნახოთ სხვა ზმნა. ნუნუ ბატი მინდორში გააგდო. წადი, ასე უთხრა. ერთი ბატი გააგდო, მაგრამ ბატები გარეკა. გააგდო, გარეკა. ჩავიწერეთ ბავშვებო? ყველა ეს სიტყვა ჩავიწეროთ რვეულში და დავიმახსოვროთ. ფოთოლი, ხო ვიცით ფოთოლი? ფოთოლი ხიდან ჩამოვარდა. ერთი ფოთოლი. მაგრამ ფოთლები ხიდან ჩამოცვივდნენ ბავშვებო. ჩამოვარდა, ჩამოცვივდნენ. აი ასე შეიცვალა. აი ესეთი საინტერესო ზმნები გვაქვს ქართულ ენაში. გავიგეთ ტექსტი კარგად? თუ გავიგეთ, მოდი აბა შევასრულოთ ერთად აი ასეთი დავალება. აბა შევხედოთ, უნდა ავირჩიოთ სწორი ფორმა და არასწორი წავშალოთ. წავიკითხოთ? მაგიდაზე კალამი დევს თუ აწყვია? ერთი კალამი. დევს თუ აწყვია? ერთი კალამი დევს. წავშალოთ, აწყვია. წავიკითხოთ მეორე წინადადება. ბიჭმა ჩიტები მოკლა თუ დახოცა? ჩიტები. დახოცა. ერთი ჩიტი მოკლა, ჩიტები დახოცა. წავიკითხოთ მესამე წინადადება. მეგობრები პარკში ზიან
თუ სხედან? Მეგობრები, პარკში სხედან. Ზიან არასწორია ბავშვებო. Ხიდან ფოთლები ჩამოცივდნენ თუ ჩამოვარდნენ? Ერთი ფოთოლი ჩამოვარდა. Ფოთლები ჩამოცივდნენ. Წავშალოთ ჩამოვარდნენ? Თეფშები დაიმტრა თუ გატყდა? Ჭიქა გატყდა, ხომ გახსოვთ? Ჭიქები დაიმტრა. Машин თეფშები დაიმტრა. Წავშალოთ გატყდა. Დედამ ინდაური ეზოდან გააგდო თუ გარეკა? ინდაური ერთია ბავშვებო. გააგდო. Თუ იქნებოდა ინდაურები, იქნებოდა გარეკა. ხეს ერთი წითელი ვაშლი ასხია თუ აბია? ერთი წითელი ვაშლი აბია. მონადირეებმა მგლები მოკლეს თუ დახოცეს? Მოკლეს თუ დახოცეს? დახოცეს. Მოკლეს არის შეცდომა. Გავიგეთ ბავშვებო? დაწერეთ? თუ კი ჩვენ კარგად დავწერეთ, მოდი წავიკითხოთ ტექსტი, როგორ ჩავიდა დავითი. სტუმრად ნინო წმინდაში და იქ ჩვენ გამოყენებული გვაქვს ზმნები, რომელიც სწორად უნდა ავირჩიოთ. Აბა წავიკითხოთ ერთად. Ავირჩიოთ სწორი ფორმა. ქრისტინამ დღეს წიგნების კარადა დაალაგა. ახლა თაროებზე წიგნები ლამაზად. Დევს თუ აწყვია ბავშვებო? წიგნები დევს თუ აწყვია? ლამაზად აწყვია. წავშალოთ დევს. მარიანამ ჩაის ჭიქები გარეცხა და ერთი თეფში დაემტრა თუ გაუტყდა? ერთი თეფში გაუტყდა. დავითს ხომ გაუტყდა ჭიქა? მარიანას თეფში. ჩვენს ეზოში ხეს ბევრი ალუბალი აბია თუ ასხია? ბევრი, ბევრი. ასხია. წავშალოთ აბია და დაკრიფეთ. მალე დავითი მოვა წალკიდან და მას უყვარს ხილი. დაავალა დედამ გოგონებს. გოგონებმა ალუჩა დაკრიფეს. ალუბალი არ დაკრიფეს, ხედავთ? გაბრაზებული იყო მარიანა. მათ მარიანას ძიმე ხასიათი აქვს, ხო გახსოვთ ბავშვებო? მათ ნამცხვარი გამოაცხვეს. ახლა აივანზე ზიან თუ სხედან? აივანზე სხედან. წავშალოთ ზიან და ელოდებიან დავითს. დავითი ავტობუსით ჩამოვიდა ნინო წმინდაში. გოგონები სტუმარს მისცვივდნენ თუ მივარდნენ? გოგონები ხო ბევრნი არიან? სამი გოგოა: ნუნუ, ქრისტინა და მარიანა. ესე იგი, მისცვივდნენ და ჩანთა გამოართვეს. მზიან ნინო წმინდაში აივანზე გაშალეს სუფრა. ალუბალს შეჭამ? კითხა ნუნუმ. ჯერ ჩაის დავლევ? ნამცხვარი ხომ არის? ნამცხვარი უყვარს დავითს, ხომ გახსოვთ? კი, ახლავე მოგიტან. ჩაი შაქრიანი გინდა თუ უშაქრო? უშაქრო. ჩაის დავლევ ნამცხვრით. მიყვარს გაზაფხული, თქვა მარიანამ. მე შემოდგომა, უპასუხა ქრისტინამ. შემოდგომაზე ფერადი ფოთლები რომ ჩამოსცვივდებიან, ჩამოვარდებიან, ძალიან ლამაზია. ჩამოცვივდებიან თუ ჩამოვარდებიან? ფოთლები მრავლობითი რიცხვი, წავშალოთ ჩამოვარდებიან. დაეთანხმა დავითი. ასე სასიამოვნო დღე გაატარეს ერთად ნათესავებმა ნინო წმინდაში. ბავშვებო, მე ჩემს დაბადების დღეს ყოველთვის ვატარებ ჩემს ოჯახთან და ჩემს მეგობრებთან ერთად. ძალიან მიყვარს ჩემი დაბადების დღე. დილიდან საღამომდე ბევრს მხიარულობთ და მიყვარს პატარ-პატარა ლამაზი საჩუქრების მიღება. თქვენ როგორ ატარებთ თქვენს დაბადების დღეს? ვისთან ერთად ატარებთ? ვის ეპატიჟებით? მე მეგობრებს ვეპატიჟები. მომწერეთ წერილი, ვის ეპატიჟებით, როგორ ატარებთ თქვენს დაბადების დღეს და გამოიყენეთ ზმნები, რომლებიც დღეს ვისწავლეთ. ზმნები, რომლებიც რიცხვში იცვლებიან. ხოლობით რიცხვში ერთი სიტყვაა, მრავლობით რიცხვში სხვა სიტყვაა. დღეს მე ამით დაგემშვიდობებით. ველოდები თქვენს წერილებს და თქვენს დავალებებს. ნახვამდის ბავშვებო.